ამინდი ნუმიდი ნუმიდი ხარ კეპილებო მე დედები სახელით ყველა იმ პატიმრის დედის სახელით რომელიც ნაწამებია ჩვენ გმობთ ძალადობას ჩვენ დღეს ქონდა სერბონელა რა რომელსაც ჩვენ 6 წელია ვთამაშობთ სეზონს ვხსნით და 6 წელიწადია ჩვენ ძმებს აფხაზებს ამით გვინდა რომ კიდევ ერთი ნაბიჯი გადავდგათ მათკენ შერიგებისაკენ ამის საშუალებას ეს ჩვენ არ მოგცემ თავრობამ ეს თავრობა არის ძალადობის თავრობა ჩვენ მკვდარ დედებს, გამწარებულ დედებს, რომლებმაც არ იციათ თავიანთი შვილების აფლა. ხვალზე მე ვერ მივაგნებ ჩემ შვილს ალბათ. აი ეს არის ტერორიზმი, ეს არის ძალადობა და ეს არის საშინელება. შუქი თუ გამოგვირთეს, ძალიანაც კარგი. ეს ყველაფერი ჩვენ ცისკვილზე ასხავს. ჩვენ ვიცხოვრებთ აუცილებლად. ერთიან აფხაზი ქართველი ხალხი აუცილებლად ერთად ვიქნებით. ერთად გავამთლიანებთ ჩვენ საქართველოს, სანამ პირში სული მიდგას. ბრავო! სანამ მინდოდა მეთქვა. ჩვენ ჩვენი აზრი სპექტაკლით გვინდოდა დაგვეფიქსირებია. მაგრამ აი ამ ფაქტმა კიდევ ერთხელ გააძლიერა ის გრძნობა, რას ნიშნავს მამული, ენა, სარწმუნოება, პატრია. ძალადობა ყველას და ისაჯო სულ ყველა პრეზიდენტს არ უყვარს თეატრი არა არ უყვარს ერთხელ გამოვიდა ჩვენთან რემონტის შემდეგ და წარმოსქვა სიტყვა ერთხელ მსახიობი სიტყვა არ უხსენებია ერთხელ თეატრი არ უხსენებია მარტო ოპერატები შემოიფარგლება ჩვენი რეჟისორის გემოვნება. მე არ სწორედაც რომ გემოვნებაზე დააობენ მეგობრებო. მე აპატიე ძალიან აღელვებული ვარ, მაგრამ ჩვენ როდესაც ყველაზე ძალიან მაშინ მღელავთ, როდესაც ჩვენ პირადად შეგვეხება ეს, მაგრამ ეს ჩვენ არ ყოფილვართ. ჩვენ ხელოვანი ადამიანები ყოველთვის ყველგან მათთანაც ნაციონალებთანაც სიმართლეს ვამბობდით და თვითონაც არ ჯერათ თავიანთი სკამების ხალხნო. აი ეს არის ყველაფერი. ორიოდა სიტყვა ყველა დაერჩენებო. პოზიცია. პოზიცია არის ერთი ცალსახა მე როგორც საქართველოს მოქალაქე აბსოლუტურად გმობ იმ ძალადობას რაც უკვე დღეს საქართველოში და ალბათ აი სპექტაკლი რომელიც ჩვენდა გვეთამაშა რომელიც პირდაპირ ეხმაურება ამ ძალადობას ამ ტკივილს, რა ტკივილსაც თითოეული ჩვენთაგანი ვატარებთ, ამის საშუალება ჩვენ არ აგვაქვს, ამის არც მორალური უფლება არ აგვაქვს და ჩვენ ვართ აქ გარეთ თქვენს გვერდით. ჩემო მეგობრებო, ქართული კულტურა, ქართული წერლობა, ქართული თეატრი ყოველთვის იდგა იქ, სადაც საქართველოა.
სადღაც ერი მამული და სარწმუნოება, რომელიც ჩვენ დღეს სამწუხაროდ სამივე ერთად უკან მოუხედავად წაგვართვეს და ხელი და გამოგვყლითეს. წაგვართვეს ჩვენი მამული, ჩვენი ენა, ჩვენი სარწმუნოება და ყველაფერს უმღერიან გარდა იმისა, რასაც ქართველმა კაცმა უნდა უმღეროს. ჩვენ არ ვართ ის ხალხი, რომელიც კონკრეტულად ტაშს უკრავს რომელიმე პარტიას. ჩვენ ვართ ის ყველაზე დიდი პარტია, რომელსაც საქართველო და ქართული ერი ქვია, რომელსაც ჩვენ არ ვართ არასოდეს დავეთანხმებით იმას, რომ რომელიმე ხელისუფალი ჩვენი შვილების სისხლით მოვიდეს სათავეში და ყოველთვის ასე ხდებოდა. და ჩვენ საუკუნოს მიჩინაზე მივედით და საბოლოოდ გვეთქმის ერთადერთი და გადამწყვეტი სიტყვა, როცა უკან აღარ დავიხევთ, საკმარისია ჩვენი ძმების სისხლი, საკმარისია ჩვენი შვილების და ჩვენი მშობლების სისხლი, საკმარისია ჩემო ძმებო და მეგობრებო, ჩვენ ყველა მხარეს საკუთარი ძმა, ნათესავი, ნათლი მირონი და ქრისტეს მიერ ჩაული ძმები ვხავს. და დროზე მოუწოდოთ ყველას, რომ დროზე მოეგონ გონს და გადმოვიდეთ ჩვენსკენ, რომ უფრო ერთნი და მეტნი ვიყოთ, რომ საბოლოოდ დავამარცხოთ საქართველოს საერთო მტერი. მოდის მოგიხდით დღეს სპექტაკლის ესე ნააგვიანება ჩვენი პოზიციის დაფიქსირებიდან. მე უარს ვამბობ დღესდღეობით იმ ღირსების ორდენზე, რომელიც ალბათ როდის არ ვიცი, მაგრამ რამოდენიმე დღეში წარსადგენად ვიყავი სიაში ორდენზე, ყველანაირ ფულად დახმარებაზე აბსოლუტურად. მე ვდგევარ იქ, სადაც ჩემი თეატრია, სადაც მე ვცხოვრო, სადაც მე უნდა ვიცხოვრო, სადაც მე უნდა ვიცხოვრო, ხვალზე ეგ და მომავალი უნდა მქონდეს. ჩემი ღირსება ჩემი მაყურებელია, ის ღირსების ორდენი ჩემ მაყურებელს ეკუთვნის, იმიტომ რომ ყოველთვის მათი წყალობით არ დაიხურა ეს თეატრი, დღემდე თუ არსებობს. და ფულადი დახმარება მე არანაირად არ მჭირდება. მე მინდა ნორმალურ ქვეყანაში ვიცხოვრო, იმდენი ცხელფასი მქონდეს, რამდენიც მე მეყობა და ჩემ შვილებს ეყობა და არაფერი სხვა. მე ვდგევარ დღეს ჩემი ქალაქის გვერდით, ყველა იმ ადამიანის გვერდით, ვინც ამას ზრზია, რომ დააგმოს ყველანაირი ძალადობა ქვეყანაში. მე მინდა ჩემი შვილების წინაშე, ჩემი ხალხის წინაშე, საკუთარი თავის წინაშე ვიყო პატიოსანი. და ვარ კიდევაც ყოველთვის ყველანაირ როლში, უარყოფითი იქნება თუ დადებითი, ჩემი თავის წინაშე პატიოსანი და ასე დავრჩე სიცოცხლის ბოლომდე. გაგიგე. მადლობა. როდამდე გაგრძელდება პროტესტი? ტექნიკური ხარვეზების გამო, მეგობრებო, ბატონი გიორგი გახლავთ ზუსტად მხოლოდ ამიტომ დაკავებული თეატრში, რომ ტექნიკური ხარვეზებია. არ უნდა ბატონ გიორგის და რა თქმა უნდა არ ჩვენო ჩაიშალოს ეს დღე და პირიქით გაკეთდეს ყველაფერი ისე, როგორც წესი დარიგია. და ხალხი მარიკა საუბრობდა, რომ ოღუაშვილი ნაწილმოძრობის წარმომადგენელი იყო შენობაში, შემოსული და ესაუბრება და ბატონ გიორგი. და გაკეთდა ის ადამიანები და აინფორმაცია. მე არ მინახავს, რომ ჩვენ მსახიობები უბრალოდ მობილიზებული ვართ იმისთვის, რომ სპექტაკლი გვეჩვენებინა და მაყურებელთან მოგვეწყო შეხვედრა რიგითი და გვეთქვა იგივე, რასაც ახლა. მაგრამ გამძლეობა შენობაში რაღაცა. აი ამას უკვე მე ვერ გეტყვი. სპექტაკლი გაგიქნება დღეს? არის ძიმა. ველოდები შუქი თუ ჩაიწება, მე მგონი. და ამბობდნენ, რომ ჩვენებოდა ინფორმაცია, რომ სახიობი სპექტაკლი დაწერა და განცხადება უნდა გაეკეთებინა. რა განცხადებაზე იყო საუბარი? რა უნდა გეთქვათ მაყურებლებს? არის ბატონი გიორგი თვითონ შემოგვიერთება და თვითონ გეტყვის ამის თავად. აპირებდით სახიობები განცხადების გაკეთებას? უკვე გააკეთეს სახიობებმა განცხადება.